ერთ პატარა საიდუმლო უნდა დაგიმხილოთ ჩემო ხალხო. კომენტარებში სულ მხვდება ხოლმე ესეთი რაღაცები, რომ შენ რა იცი, არაფერი არ იციო და კაი, არაფერი არ ვიცი, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ მაგერ მეორედ ჩემი მომსახურება დაჭირდა დუბაიში და მომიწვიეს კიდევ ვიდეოების გასაფერადებლად, ესე ვთქვათ. და რა ვიცი, არაფერი თუ არ ვიცი, მაშინ რა ვიცი. მეორედ რატომ ეძახიან. ხოლო ვისაც ესევე გინდათ, რომ ჩემნაირად არაფერი არ იცოდეთ და მაინც სჭირდებოდეთ თქვენი თავი, გელოდებით ჩემ კურსზე. დავინჩი რეზონის ისწავლე ვიდეოს გაკეთება, იმიტომ რომ უახლესი რამოდენიმე წელი თემი კონტენტი არის ვიდეო. დღეს ყველა ინფორმაცია იღებს უკვე ვიდეოს სახით. ამიტომ გელოდებით ჩემ დავინჩი რეზონის კურსზე. ჩამოვალ დუბაიდან და კიბატონა www.michail.online. გელოდებით, სანამ ჩამოვალ, შევსებული დამახვედრეთ უკვე კურსის სასტიკად.